ზ ბანდა, მოგესალმებით დაგიბრუნებით ახალი ვიდეოთი. დღეს ვიდეოში გვექნება Minecraft-ის მერამდენე ეპიზოდი, აღარც კი მახსოვს. გაწერეთ ჩემს Facebook ჯგუფზე, რომლის ლინკიც აღწერაში არის, დამაფოლოვეთ Instagram-ზე და დანარჩენი ჩემი არხების ლინკიც აღწერაში არის. მოკლედ რეაქტები, მოკლედ გადაღებული მაქვს და მალე დამონტაჟდება და მალე დაიდება ჩემს მეორე არხზე, ვლოგების არხზე, რომელიც აი აქ ამონათდება. ხო, მოკლედ დღეს Minecraft-ში მანთავის ეპიზოდი გვექნება, როგორც გითხარით და ნუ დღეს უნდა დავასრულოთ ის საქმე, რომელიც წამოვიწყეთ წინა ეპიზოდში, წინა Minecraft-ის ეპიზოდში. ამიტომ ვნახავთ რა როგორ რანაირად იქნება. ხო, თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, 1000 გამომწერზე მინდა რომ ავიდე, სულ ცოტა გვაკლია, სულ ცოტა გვაკლია 1000 გამომწერამდე. ამიტომ თუ არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერეთ 96%-ს არ აქვს არხი გამოწერილი, რაც ძალიან ცუდი არის. ძალიან ჩემი დიდი მოთხოვნა, თუ ვიდეოს უყურებთ და მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ, ვიდეო დალაიქეთ და ასე შემდეგ. ეხლა კი შევდგეთ Minecraft-ის რომელი მე-14 ეპიზოდს თუ მე-13, აღარ მახსოვს ზუსტად. მეგობრებო, შევედით Minecraft-ში და მოკლედ ის სახლი, რომელიც ვაკეთებდით, დასრულდა. აუ, აუ, ოღონდ ეხა არა. ოხ, შენი წავედით. ჩაბერეთ რა ქვემოთ. ჩამოდი თორე შენ მოგიტყ. მოდი, მოდი აბა. მოდი შეთესალდო შენ. ნუ ეხა მოდი ცოტა შევიდეთ. მოკლედ აქ რა ხდება? მოკლედ აქ. ვიდეოს გარეთ ის სახლი ნუ გავაკეთე, იმიტომ რომ არ მინდოდა რომ ვიდეოში კიდე გამეწელა რაღაცები და ნუ მოკლედ ის სახლი ავაწყო, ოღონდ უბრალოდ იატაკი არ არის გაკეთებული, მოკლედ მაგასაც გავაკეთებთ, არ არის პრობლემა. ხო, თქვენ არ გაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, მოკლედ ეს კრიპერი იმედი მაქვს არ ჩამოხდება და არაფერი ხდება ამის დედაცაც ხო და მოკლედ ესეც ჩვენი სახლი, რომელიც ავაწყეთ. მოკლედ ეს როგორც გითხარით, ეს შუშით გავაკეთეთ და ძალიან ლამაზი არის და ნუ გადახურული ეს და ნუ აქ იქნება აი ესე. ხო. შეგვიძლია ესე გავაკეთოთ. ეს ნუ ამას დავიწყებთ გამოთხრას და მანამდე ჩვენ წავიდეთ ეხლა და მოვიპოვოთ. ეს კრიპერი იმედი მაქვს არა გვიფეთქებს და არ გაგვანადგურებს, ამიტომაც უცებ დავხვეთეთ დავით. ხო, მოკლედ ეს ნაჯახი აქვე გვაქვს. თქვენ არ ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეთ, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ხო, მოკლედ ამ სახლის ეს ამ სახლის დანგრევას ვაპირებ ცოტა შორის და უფრო კარგი და ლამაზი სახლის გაკეთებას ვაპირებ, ვიდრე ეს არის. ხო, იმიტომ რომ ნუ კი არის შესახედავად ლამაზი, მაგრამ უფრო კარგი და ლამაზი მინდა რომ იყოს. მოდი ხა ჩვენ რამე ისეთი, ჩვენ როგორი იატაკის დაგებაც გვინდა, ისეთი შესაბამისი ხე ვიპოვოთ. მოკლედ და მოდი იყოს როგორი ფერის. ცოტა მუქი თუ ეს, მოდი ესეთი ღია იყოს რა. და ესეც ასე, მოდი ასე ავიდეთ და მოვჭრათ ეხა ბევრი ხე, რომ ანუ ამისთვის დაგვჭირდება ძალიან ბევრი ხე. ვიცი რა, ვიცი ახლა არ მითხრა რომ აუ გადატენილი მაქვს ბიჭო. აუ მაგარი გადატენილი მაქვს. აი ერთი წუთით წავიდეთ ჩვენ სიმონ. ეხა მოკლედ აქვე გვაქვს ჩესტი, სადაც ნუ ყველაფერს ჩავყრით. ან ეს ამ სახლის მაგივრად, რა ვიცი, შეიძლება დავანგრიო, ან შეიძლება უფრო გავალამაზო. აუ ეს ჩასასვლელი გასაკეთებელი მაქვს ისევ. ოპა, და ნუ ცხვრები ყავს მოსაყვანი. მოკლედ ეხა ჩვენ რა უნდა, მოდი ეს თივა გადავაგდოთ, ესეც გავუშვათ აქეთ. ხო, და ესეც გავუშვათ აქეთ, და ეს თესლიც გავუშვათ აქეთ. ხო. ეგ არის. ეხლა წავიდეთ და გავაგრძელოთ ისევ შეშის მოჭრა. მივიდეთ იქ, რომ დავიწყეთ შეშის ჩეხვა და გავაგრძელოთ. ხო, მოკლედ მეორე არხზე TG Nixon აზე, ანუ სადაც ლაივები გადიოდა, ეხლა ნუ აღარ გადის რაღაც მიზეზების და გამო, იმის გამო რომ ვეღარ ვიცლი და თან ნუ ჩემს ცოტა ინტერნეტის პრობლემა არის. ამიტომ სტრიმებს ვეღარ ვდებ, მაგრამ გავაგზავნებ Minecraft-ის ეპიზოდებს, რომელიც დავიწყეთ. ხო, ვიდეოს გარეთ ერთი სახლი აღარ შენე, იქ დაგასპოილერებთ წინასწარ. იქ იმ მაპზე. და ხო, მოდი ეხა ეს ყველაფერი ეხა ავასწრაფოთ და უცებ მოვრჩით. 39 გვაქვს, სულ ცოტაც და ერთი სტაკი გამოვა, ან მეტი. და ნუ ძალიან ბევრი სტაკი გვჭირდება, იმიტომ რომ ნუ ძალიან დიდი სახლია და ნუ მაგის ქვემოთ ვოპირებთ კიდევ. გვინდა რომ მიწის ქვეშაც იყოს ერთი სახლი რა. მაგის, ანუ ერთი მიწის ქვეშ სახლიც იქნება, ჩასასვლელი იქნება. და მაგის გეგმაც მაქვს, ანუ ერთი მიწის ქვეშ სახლი იქნება, ანუ სახლიც იქნება და მაგის ქვემოთ კიდე სართულები იქნება. და მაგრამ ერთი მიწის ქვეშ სახლი უეჭველი უნდა გავაკეთოთ აქ. და ერთი კაი ლამაზი სახლი რა. ნუ ეხლა იდეა არ მაქვს როგორი სახლი უნდა გავაკეთო, მაგრამ ნუ YouTube-ზე რო სახლს აკეთებენ, რაღაც ეგეთნაირი უნდა გავაკეთო მეც. მაგრამ ნუ ტელეფონი ძალიან რთული არის, ნუ იქ გაკეთება რა. ნუ კომპიუტერით ბევრად ადვილია რა. სახლების და ლამაზი სახლის გაკეთება ტელეფონით საშინელება. მაგრამ ერთი მიწის ქვეშ სახლი უეჭველი უნდა გავაკეთოთ აქ. მოკლედ რა ხდება? ოპა, ერთი სტაკი გვაქვს და მოდი აქ 15 მოკლედ ერთი ცალი გვაქვს აქ, ანუ 65 ცალი ხე გვაქვს. მაგრამ მოდი ცოტა მეტი ცოტა არ გამომეტოთ და ცოტა მივაყაროთ მეტი. ხო. პლუს კიდე გვინდა რომ მოიცადე. აუ გატყდა. მეტი ნაჯახი გვაქვს, კიდევ კარგი ძმაო რო გვაქვს. კიდე კარგი ნაჯახი გვაქვს ეგ და რაც ძალიან კარგია. ესეც ასე და ნუ ერთ დღეს ანუ იქით მოვჭრი რა. რა მნიშვნელობა აქვს სად მოვჭრი? კაი, მოდი ეს აქეთ იყოს, მოდი აი აქ ავძვრეთ. აუ ესეც გასასწორებელი გვაქვს, ეს მინდა რომ გამოვთხარო და იყოს და აუ ეხა წავიდეთ რა ვხელა სოფელი არის. ანუ სოფლის ანუ გვინდა რომ კაი სოფელივით იყოს რა და დიდი ბაზა იყოს ჩვენი რა. და მოკლედ ნელ-ნელა მე მგონი გამოვიდეს. აი ესა აქედან გადავხედოთ, ხედოთ ჩვენს ბაზას რა, ასე რომ ვთქვათ, ბაზა არის რა. თუ ცოტა პატარა შეიძლება იყოს, მაგრამ ამას შეხედეთ პროსტო რა ლამაზი არის რა. რა გვაკლია ბაზამდე. ხო. ხო, ესეც ასე. ხო, მოკლედ აქ გვინდა რომ კიდე პლუს რა, აქ გვინდა რომ ჯეპირები გავაკეთოთ, ანუ ხისგან და ხო, და მოკლედ გვინდა რომ ეს სახლი ახლა, ეს ჩვენი სახლი ცოტა ისეთნაირად რო არის, გვინდა რომ შევაერთოთ, რასა დაგავშევეთ, ისი, ანუ გვინდა რომ ესე წამოვიდეთ და ამას აი ესე როგორც არის, ესე მივერთოთ. ანუ წამოვიყვანოთ ცალკე ოთახი იყოს რა. აქეთ, ანუ აქეთ ცალკე შესასვლელი იქნება, ანუ აქ შევალ და ნუ აქამდე იქნება რა, დაახლოებით. აი ეს რო წამოვიდეს, აი აქედან აქამდე რა. ხო, მაგის გაკეთებაც მინდა რა და დიდი სურვილი მაქვს რომ გავაკეთო. ხო, მოდი ეხა ჩვენ რა ვქნათ? ჩვენ ის უნდა ვქნათ, რომ აი აქ ეგრეთ crafting table ეგრეთ აქ გვაქვს. მეც უნდა ვქონდეს აქ სადღაც. არ მაქვს. აქ crafting table მაქვს და რაღა crafting მაქვს. შეგვიძლია რომ აი აქ წავიდ და ხეების გაკეთება გავაკეთოთ. სარორდოთ ადგილი არ მეყოფა და ანუ სავარაუდოდ ადგილი არ მაქვს მეტი. მოკლედ ლოგინი სად არის? ლოგინი ხო უნდა მქონდეს აქ. აი აქ არ მაქვს ლოგინი, მოდი ხეებში ჩავანაცვლო და მოკლედ ეს დავდგათ აქ. იყოს ეს ჩვენი დასაძინებელი ადგილი. ცხვარი გვინდა, იმიტომ რომ ლოგინი გვესაჭიროება. იმიტომ რომ იქაც ლოგინი გვინდა. მოკლედ და ნუ ხო კიდე ერთი ფერმა უნდა გავაკეთო კიდევ. ნუ იქ სახლში რო ვყავ და ცალკე ფერმა უნდა გავაკეთოთ კიდევ პლუს. ხო, რაც მთავარია. აუ ეს ძალიან ვიწრო ოთახი არის, მაგრამ ნუ რაღაცას ვიზამთ. აუ რამდენი სტაკია, მოდი ეს აქეთ გადმოვდოთ. აუ რამდენი სტაკი არის. მოდი ეს ნავი გადმოვდოთ აქ. ესეც აქ. ანუ ეს ხეები გადმოვდოთ, ეს გადავდოთ აქეთ. და ეგ არის. კრაფტინგი რა ხარ კიდე მეტი გვაქვს, მეტი არა ხე? ხე არ გვაქვს? ყველა გადავამუშავეთ უკვე. კაი, აუ, ცადე ნიჩაბი გვაქვს ხის. მაგრამ ერთი მაინც რა იცი რა ხდება? ერთი ნიჩაბი მაინც გავაკეთოთ. ანუ ზაპასი რა. აუ მოდი. ენერგია გვინდა, ჭამა გვინდა და ეგრევე. ხო. მოკლედ ეს არაფერი არ გჭირდება და ამის მაგერად ავიღოთ ხის ნიჩაბი და დავიწყოთ ახლა გამოთხრა. და დავიწყოთ გამოთხრა და ეგ იქნება და ეგ. ხო. ასე რომ მივყვეთ და აუ ეს რა არის ბიჭო? აუ ეგ ჩასავარდ აა ის რო ვაფეთ. იცადე, ანუ აქ ჩვენ გვინდა ესე და გადავცვალოთ. ესეც ასე. დავიწყოთ ახლა გამოთხრა, ნელ-ნელა გავუყვეთ სიმონ. რა თქმა უნდა, ნუ აი აქ შუშებს ქვემოთაც ჩავანაცვლებთ, რაღა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ჯერ მოდი ეს მოვიშოროთ. რაღა თქმა უნდა, კარებეთანაც ვიზამთ. მოდი, აუ, ის ლოგინი მოდი მოდეხოთ. აქედან. ესე, აუ, აქ ხეები დავრჩა. მაგის ადგილი აღარ გვქონდა. კიდე მეტი გვაქვს, ანუ მეტის გაკეთება შეგვიძლია. კაი, დავამატოთ, არ არის პრობლემა. ავიღოთ ეს ლოგინი და დავდგათ სად, აი აქვე რა. სადღაც ისე რომ ლოგის ვაი დავდგამ და მერე მოვტეხავ ახლა რომ დრო გავჩეხავ და ესეც ასე. ეგ არის და აუ მოდი აი აქ ზაპასი ნიჩაბი სადაც არის, აი ესა გავაკეთო. კაი. კაროჩე. კაი, გავაკეთოთ ეს და ავასწრაფოთ რაღა თქმა უნდა. პროსტა აი ნახეთ, ტბა არის ამის ქვემოთ მე მგონი. აი მოიცოდე? ოპა, რკინაა ქვემოთ, მაგრამ ნუ არ ყის, მაშინ უნდა გამოვაშრო. ანუ 11 ნეზერში ვიყავი, რაღაცებს რო ვპოვლობდი და მოკლედ პროსტა ჩავედი. მაგრამ მოდი ეხა, მოდი ამოვასვათ ეს მიწა. ოპ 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 ოპ. ნუ წყალი არის. ო, ის საიდან გამოვიდა? წყლიდან აი აქ რატო არის ამდენი ისა რა? კაი, ავასწრაფოთ ისევ. შეხედეთ პროსტო. ასე მგონია ტბაში ვაშენებ სახლს პოზიო. იმენა ტბაზე ვაშენ. ანუ ამის ქვემოთ არის წყალი. ძალიან ცუდ ადგილზე მაქვს ცოტა შორის ეს ბაზა აწყობილი, ნახეთ. იქით საერთოდ არა, მაგრამ აქ ყველგან ტბა არის იმენა. წყალია, რაღაცა არის. მაგრამ არა უშავს. მოკლედ ამ ყველაფერს მიწით ამოვავსებ რა. ნუ ძალიან ბევრი ჩალიჩი უნდა ხა ამის. ჰა ხო, მოკლედ აი აქაც კიდე ნუ გამოვთხრი. ჯერ მოდი ეს დავასრულო. ნუ აი იქ გამოთხრისას მეთქი ეს დაიმტვრა და რატო თურმე აი ესე არის და ნუ არა უშავს რა მთავარია ბავშვი იყო ჯამთელი. ხო და ესეც ასნელი რა იხოდება რა ჩვენი ბაზა და უფრო მაგარ ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ, უფრო მაგარი ხარისხით, უფრო კარგი ვიდეოები დაიდება, ვეცდები ყველანაირად. ოღონდ თქვენ არხი უნდა გამოიწეროთ ვიდეო, რომ 97 პროცენტს არა არხი გამოწერილი. ავი 96-ც შეიძლება. უფრო ცუდი არის და ძალიან ცუდი არის ეგ, იმიტომ რომ მოტივაცია მეკარგება, იმიტომ რომ არხს რო არ იწერთ. ამიტომაც მოტივაცია რომ მომცეთ და უფრო შევბერო, თქვენი გვერდში დგომა არის საჭირო. ოპა, და მოკლედ ესეც ასე, მოკლედ ეს პატარა მონაკვეთი დაგვრჩა და დიდი მონაკვეთი და აუ ნახეთ, იმენა წყალია. იმენა წყალია ძმაო. აი ყველაფერს ვიცავარ. აი ესეთი რამე, ანუ მაპი ხო რამდენ მაპზე ვაქვს? ისა, მაგრამ ეს ნაღდად აი ესე არ მინახია რომ რაღაცა იყოს. კაი, გაიწერე, რაღაც გადავალ. მიწას წერაქვითაც გამოვაგრე, ნუ ნიშა უფრო სწრაფია და უფრო ამას შეხედეთ პროსტო. აი რა ხელა ადგილი არის წყლით წყალი. და ნახე ორი სტაკი არის უკვე. კაი. გამოვავსოთ. არა ძმაო, აქ მიწის ქვეშ რამე არის, გადავიფიქრე ძმაო ამას რა ამ წყალს რა გააქრობს აქ. კი არა, სახლი არაფერ რო აშენებ, ისიც მიკვირს ძმაო, ეს რა არის? მაგრამ ნუ ეს იმდენი გვაქვს ეხა პონტი არ არის რომ ეს არ გვიყოს. ე პონტი არ არის რომ ეს ჩვენ ეს ისა არ გვიყოს. აი ნახეთ. აუ ეს თუ არ გვეყო რა სახლია ამის დედა, ეს თუ არ გვეყო რა სახლს ვაშენებ მაშინ? ესეც ასე და მოდი ესეც მოვანგრიოთ. ესე გავყვეთ. ხო, ესე რომ ჩამოვანგრიოთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აი რატო ვარ? გაიყო აქაც ნახეთ. ესეც ასე, ესეც ასე და მოდი ესენი ქვემოდან ესე მოვანგრიოთ, ისე რომ შუშას არ შევეხოთ. ჯობია რა ის ხე ჯობია იყოს, ვიდრე ესე ბალახი და ბალახვანი. ხო, ეს ნუ, აი ნახეთ, აქაც კი წყალი არის, აი ყველგან წყალია ძმა. არსად, აი ნახე კიდე, აი ნახე, ეხა მთლიან გაყოლებაზე წყალი იქნება ახ. ნუ. რამა, ანუ რატო არის ესე არ ვიცი რა. ძალიან ცუდი არის ესე რა. აა ეს ის მეგონა. მოდი ნახოთ კიდევ საიდან არის, ანუ მიწა საიდან ჩანს? აქენა ჩანს რა, ანუ ხედავთ ალბათ. ხო და აი ეს მთლიანი გაყოლება და გვერდიდან არა, გვერდიდან არ ჩანს. კაი, მოკლედ ამას მერე მივხედავთ. მოდი ჯერ მთავარია ეხლა დავიწყოთ ჩვენი სახლის შელამაზება, იატაკის დასხმა, დაგება, რა ვიცი რა ფერს ქვია. და ხო, ესეც ასე. მოკლედ ესეც ჩამოვიტანოთ აქ და დავიწყოთ აქედან. ესე დავიწყოთ და გავუყვეთ ნელ-ნელა. მოდი აქ ჯერჯერობით კარები ჩავსვათ, რა ვიცი, ვინმე ზომბი და რამე სირობა რო არ შემოძვრეს. ჯობია რომ ესე მაინც ყოველ შემთხვევაში ეს რა იცი რა ხდება, ვის შემოძვრა. ესე 37 გვაქვს და დავიწყოთ ეხლა აი აქედან. და ნუ ნელ-ნელა იქნება ყველაფერი. აუ. ესეც ასე. და მოდი ესეც ბარემ გამოვაყოლოთ, რაღა დასატოვებელი არის. ნუ ამას მერე მივხედავთ რა, მთავარია ჯერ ეს დავალაგოთ. ასევე ესე ნუ კაი ფერების კომბინაცია კი გამოვა. 10 ძმაო, მიწის ქვეშ აღარ ახსენ, აი აქ ძმაო მიწის ქვეშ ის გაკეთებს პირადი, მაგრამ გადავიფიქრე რა, ის მიწის ქვეშ ის გამკეთებელი ვარ ბიჭო აქ. აი 5 ტონა წყალი არის ქვემოთ. და მეტიც. კაი, ახლა ავასწრაფოთ და ეგ იქნება და ეგ. ძლივს დავამთავრეთ მოკლედ. ესეც სილამაზე და ნუ აქედანც რო შეხედავ, აი ლამაზი არის. ხო, მოკლედ ეხა მოდი ჩვენ ეს მოდი აქ დავაკელით როგორც ჩანს, მაგრამ ნუ არა უშავს. და მოკლედ აი ეს მხარე მთლიანად მოდი ავწმინდოთ. მოდი ეს გავახვინგოთ. და ეს მთლიანი მხარე ავწმინდოთ რა, უფრო ლამაზი იყოს, ანუ ესე ხრეში რო არის ესე, ნუ იასნი არ მომეწონება და არ მომწონს რა ესე. და ნუ ისე ბევრად ჯობია რა, უფრო გალამაზდება და უფრო ანუ გალამაზებული არის და უფრო კარგი არის. ვიდრე აი ეს რაღაცა მიწა და რაღაცა საშინელება. საშინელება ჩემთვის. ესე. ესე იყოს ეს. ხო, მოკლედ, აუ ეხა მოდი ჩვენ რა ვქნათ. ჩვენ ეხა რა გითხრათ, ჭიბირები უნდა გავაკეთოთ ხიდთან, მეთქი ბარე რა ხარ დაგვჩახე. მოდი დავდგეთ. ჯობს ნამდვილად craftable იქ არის, მაგრამ ამხელა გზა რატო გამევარე არ ვკითხოთ, მაგრამ ნუ მოდი რა აქვე არის, ჩემ პირები გავაკეთოთ. ყველაფრით, ჩემ პირები. არა ესე პლაკატი არა, ესე აი ეს, აი ამ ვაჟბატონობაზე მაქვს საუბარი. როგორც ხედავ, ალბათ არ ეტევა? თუ რა ხდება? ჰა, ჯოხი გვინდა? ჯოხები. აუ 62 ჯოხი გავაკეთე. ეს ჯოხები იყოს, იმიტომ რომ დაგვჭირდება კიდევ ბევრ რაღაცაში. 62-დან 16, 14. ნუ ეს დაგვჭირდება და იყოს აი აქ ბლომად. ჯეკ პირები სანამ გავაკეთე ჯეკ პირებს მანამდე მოდი ეს დავიძინოთ. და ესეც ასე გამოვიდეთ და ეხლა ჯეკ პირები გავაკეთოთ. და ნუ მაინც ეხლა რა ყოველ შემთხვევაში ისე იყოს. გავაკეთე, ანუ 6 ესაა და ეს სხვადასხვა ფერი. და მოდი ეს. ნუ ცოტა აი აქეთ უკვე სხვანაირად გავაკეთებთ ეს. მოვდიხოთ. ნუ ესე იქნება და მერე ამასაც ისევ გავუყვებით, არ არის პრობლემა. ხო, მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, დავიღალე, ხელები დამაწყდა და ხო, ესეც ასე. ნუ შემდეგი ვიდეო დაიდება ეფუტბოლის My League-ას ვიწყებთ. ეფუტბოლის განხილვა არ და მეზარება მაგის გადაღება და პირდაპირ My League იქნება შემდეგი ვიდეო. მაგრამ შემდეგ ვიდეოში აი აქ რაც მოხდება Minecraft-ში. მოკლედ აქ უნდა რა უნდა გავაკეთოთ აქ, რა თქმა უნდა, ყველაფერში შემოვიტანთ. Crafting table, მერე ნუ ეს ოთახები შეიძლება გაიყოს, ანუ გავყოთ უნდა, ნუ საძინებელი და ნუ ერთი ოთახი ცალკე უნდა გავაკეთოთ აი აქ. რო ნუ ლოგინი და რაღაცები. შეიძლება ერთი არც გავყოთ რა, მაგას ვნახოთ რა. და შემდეგში, რა თქმა უნდა, შემდეგ ვიდეოში იქნება ამ თუ გაიყოფა და მერე იქნება აი ამ ჯემპირის დასრულება რა, რო დავასრულებთ, ჯემპირები იქნება აი აქ ხიდზე. ხო და მოკლედ გამოიწერეთ არხი და ეს ვიდეო, რომ ეგ ყველაფერი ნახოთ და არ გამოტოვოთ. ხო და ფერმასაც გავაკეთებ აუცილებლად. მალე გაგვიტყდა, მაგრამ არა უშავს გავაკეთებთ. მაიკ პრობლემა არ არის და ეგ დარდი არ არის. ოპა, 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 ოპა. ვერ მოვკალით. აჰა. კაი, მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო და ეგ იყო და ეგ. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ეპიზოდი. აბა ჰეთ. იმედი მაქვს მოგეწონათ ჩვენი სახლი, რომელიც დავათარეთ. მოკლედ წინ კიდე საინტერესო ეპიზოდები გელოდებათ, იმიტომ რომ წინ კიდევ ბევრი სახლი უნდა ავაშენოთ. ეგ. პატარა სოფელად სოფელით უნდა გავაკეთოთ მაგ ბაბს, აი ყველაფერს გავაკეთებთ, აი მაგას ახლევს და აი მაგრამ მოვხვდათ იქაურობას. ამიტომ გამოიწერეთ არხი და არა კიდე რომ გაგზავნით შედეგი ეპიზოდები და მე კიდე შეგხვდებით შემდეგში.